მოგესალმებით ჩემი ტკბილებო. პირველ რიგში გამოიწერეთ არხი. ლაიქს მიარტყით. სულ რაღაც აი ერთი წამიც არ გინდა რა. და მე დღეს მე გასწავლით როგორ ვითამაშოთ თამაშები ჩვენი სასურველი. კარგი, პირველი PUBG Mobile. PUBG Mobile შეგიძლიათ გამელეოფი და BlueStacks-იდანაც და ერთი იმას გასწავლით, რომელიც შეგიძლიათ საერთოდ ყველა თამაში არის YasFun. YasFun, აი ეს. შეგიძლიათ ეს გადმოიწეროთ, აქ რაც არის თამაშები და ეს არის პირველი, ეს იყო პირველი PUBG Mobile. გადავედით შემდეგ თამაშზე. ზოგადი თამაშები აქ არის. ყველაფერი School Boy, Brawl Stars-ი, PUBG, Free Fire-ი, Royal, Fortnite Battle Royale, Roblox-ი, რავი, ყველა თამაში რაც კი Play Store-ში. აქედან შეგიძლია უფასოდ თამაშო. ხო, აქედან შეგიძლია Stumble Guys-ის დაჟე და Squad Busters-იც. აი აქ არის ყველანაირი თამაში, ყველანაირი საერთოდ. კაი, ეხლა გადავიდეთ შემდეგ თამაშში, ეს არის Minecraft-ი. გამარჯობა რაღაცა. ეს არის შემდეგი თამაში Minecraft-ი. Minecraft შეგიძლია აქედან ითამაშოთ, შეგიძლია ეს გადმოიწეროთ, მაგრამ ნახეთ, ეს Minecraft-ი, ერთი Minecraft 1.8.8 წერია. ეს არის აი ეხლა ანუ რო შევვალი. აქვე შემიძლია ვითამაშო, გადმოვიწერო და ეგეთ რაღაცა არა. ეგეც შეგიძლია, მაგრამ არა. და ეს აი ეგ დაბლაც არის. ხო ეს შემდეგი. კაი, ხა შემდეგი. ხო, კაით. კარგით. ორ წუთიანი ვიდეო გამოვიდა, აბა ჰედა ბაჰოთ. დაალაიქეთ ვიდეო, ისე მე ვიდეოს აღარ დავდებ. და ავიდეთ 10 ლაიქზე. ერთი ლაიქი მაქვს. ეგეც ჩემი. კაი, აბა ჰედა, აბა ჰოთ.